სამკუთხედის ფართობის ფორმულა არის a უდრის 1 მეორედჯერ b-ს. a უდრის 1 მეორედჯერ b-ს, სადაც a არის ფართობი, b არის ფუძის სიგრძე, ხოლო a-ში არის სამკუთხედის სიმაღლე. ამოხსენით ეს განტოლება, ასე ვთქვათ, ისე რომ გამოსახოთ h-ში რისი ტოლია. ესე იგი, დაწერეთ ეს ფორმულა სიმაღლისთვის. Ну, მოდი, წავიკითხოთ კარგად ამოცანა, ესე იგი, გავიაზროთ უფრო სწორად. წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის რაღაც სამკუთხედი, წარმოვიდგინოთ, რომ ანუ სამკუთხედია და ეს არის ფუძე, ანუ b, ეს სიგრძე, ამ ფუძის არის b. მოდი, ესე დავხაზავ მაგას. შემდეგ სიმაღლე იქნება აი ეს, h-ში. ეს არის სიმაღლე. და რა გვაინტერესებს ახლა ჩვენ? გვინდა რომ სწორედ აი ეს h-ში ვიპოვოთ. აი ეს სიმაღლე გვინდა რომ ვიპოვოთ ზუსტადაც. ესე იგი, გვაინტერესებს სიმაღლის გამოსახვა, ხომ? ფორმულა ვიცით რომ არის a უდრის 1 მეორედჯერ b h-ს. და გვაინტერესებს h-ის პოვნა. ეს არის რაც გვაინტერესებს. გამოვყოთ, მოდი h-ი ცალკე. ეს იქნება ზუსტად პოვნას. ესე იგი, მარჯვენა მხარეს უნდა მოვიშოროთ ყველაფერი დანარჩენი. Ну, 1 მოქმედებით გავაკეთოთ, მოდი ეს. გავაკეთოთ 1 მოქმედებით, საუკეთესო გზა რა იქნება? საუკეთესო გზა 1 მეორედის მოსაშორებლად იქნება მისი 2-ზე გამრავლება, ცხადია. ესე იგი, გავამრავლოთ 2-ვე მხარე 2-ზე. მოდი ჯერ 2-ზე გავამრავლოთ 2-ვე მხარე. ცხადია. Ну, შეგახსენებთ მაინც რომ ცხადია, 2-ვე მხარე უნდა გავაკეთოთ. 2-ვე მხარეს უნდა გავაკეთოთ 1-ი და ეგვე მოქმედება, რომ ტოლობა არ შეიცვალოს. ესე იგი, 2-ვე მხარეს 2-ზე გავამრავლებთ და რას მივიღებთ? 2-ვე მხარეს თუ გავამრავლებთ 2-ზე, 2-ჯერ 1 მეორედი მხოლოდ 1-ს მოგცემს, ანუ 2-იანი ნიშნავს და 2-იანი რიცხვში გაბათილდება ფაქტობრივად, ესე იგი გვექნება b ჯერ h-ში. Ну, მარცხენა მხარეს იქნება 2-ჯერ ფართობი, ანუ 2-ჯერ a. გადავიდეთ აი ესეთ სახეზე, 2a უდრის b h-ს. ჩვენ გვინდა რომ h-ში გამოვყოთ, ხომ? თუ გინდა რომ h-ში გამოვყოთ, b უნდა მოვაშოროთ. b რომ მოვაშოროთ, უნდა გავყოთ b-ზე. b-ზე თუ ყოფთ, მაშინ 2-ვე მხარე უნდა გავყოთ b-ზე. ამიტომ b-ს ყოფთ, b-ზე ყოფთ ამ მხარესაც და მეორე მხარესაც. აქეთ დაგვრჩება მხოლოდ h-ში, იმიტომ რომ b-ები შეიკვეცება. b-ები შეიკვეცება და რას მივიღებთ? მივიღებთ რომ h-ში ტოლი არის აი ამ გამოსახულების, ესე იგი h-ში უდრის, გადმოვწეროთ მოდი, h-ში უდრის 2-ჯერ ფართობს, 2-ჯერ ფართობს გაყოფილს ფუძის სიგრძეზე. აი ეს არის ჩვენი გამოსახულება h-ის საპოვნელად. და ამ ფორმულაში ესე იგი გამოიწულება რა? სიმაღლე ფართობისა და ფუძის სიგრძის მიხედვით. ეს მაშინ გამოგადგება თუ თქვათ ვინმე გითხავთ, ან გეტყვით რომ უნდა იპოვოთ სამკუთხედის სიმაღლე ფართობისა და ფუძის გამოყენებით. ეს არის და ეს.